ბაბუა უცნაური პორტრეტია. მის დაბადებას დედა გადაყვა, მერე დიდმა პაპამ მეორად იქორწილა და ის მრავალშვილიანი ოჯახის პირველი სანუკარი შვილია, მისაბაძი, სანაქებო, მაგრამ პარადოქსი იმაშია, რომ იგი ყოველთვის თავმდაბალია, არასოდეს იბერებს პირველობას, უკიდურესად პატრიოტული და გულუბრყვილო. მეცნიერულად დადასტურებულია, რომ პირველი დანაკარგი ჩვილობის ასაკში განცდილი დეფიციტით დედისა არაცნობიერად ილექება ადამიანის სულში და თავისებურად წარმართავს მის ყოფას. ასეთ ადამიანებს მუდამ თავს დევთ დანაშაულის გარკვეული განცდა. ახლა ვხვდები, რომ მთელი მისი ცხოვრება ამ დანაკარგის ძიება იყო. კომუნისტებმა ღმერთი მეორედ მოკლეს, მაგრამ ადამიანის სულებში ვერ წაშალეს მისა ვილტოვისა და მორჩილების სურვილი. მე რომ მკითხო, პარტიის ისეთი ერთგული მსახურნი, როგორიც ბაბუა იყო, არაცნობიერად ისევ რელიგიურად რჩებიან და რეალური ღმერთის ნაცვლად ლენინის მოგონილ იდეებს ცემენ-თაყვანს. ის წავიდა სამამულო ომში და სჯეროდა, რომ სოციალისტურ სამშობლოს იცავდა. თვალის შინი დაკარგა, მიწა ოფლიდა და სისხლით მორწყა. მიწა ხომ დედაა და დედა მიწაა. დანაშაულიც გამოსასყიდ საფასურს ითხოვს. გამარჯვებული დაბრუნდა ბაბუა და როცა სამშობლოს, ნამდვილ სამშობლოს მოუახლოვდა, გულმა რეჩხი უყო. არა, თვითონ ვერ მიხვდა, უბრალოდ გული აუჩქარდა. მიწა ხომ დედაა, სხვანაირი ყივილი იცის. ასე ამბობენ ჩვენში. იატაკს მომჩი და წიგნის თაროს მივადექი, აი ეს ბავშვობის დროიდალი სუნი. ხო და ახლა ის მომიყვება, როგორც ხოვრობდნენ ისინი, ბაბუა და ბებია, როგორღაც დგებოდა 1 მაისი და ზეიბობდნენ. მერე ალბათ აღდგომაზე კვერცხებს ღებავდნენ, მაგრამ რატომ ეს არ იცოდნენ? მთელი ცხოვრება ასეთია, ხან წმინდად, ხან უხაროდათ ოცნებობდნენ, მოგზაურობდნენ, ყოველთვის წარჩინებული კომისარი, სამხედროს მასწავლებელი ბაბუა, ხან სიღრმეში ცხოვრობდა, ხან ახალციხეში, ხანაც ქუთაისში. იქნებ ეს შემთხვევითია, მაგრამ მაინც ძალიან კარგად ასახავს დანაკარგის ძიებას. მიწა ხომ დედაა და დედა მიწაა. დედა ჯერ აფოფრილი და არასჯობს ბარტყებს, ცივნიებს არ აკარებს, მაგრამ როცა დაფრთხიანდებიან, ვეღარ იჭერს, ოდესღაც აღშღუტულებულ, შემდეგ დაობლებულ ბუდეს მარტო შერჩება დარაჯად. ბაბუა ისევ მიწის ყივილს უგდებს ყურს და ახლა თბილისის გარეუბნებში ეძებს დაკარგულს. ბებია მარტოა, ბებია დაარაჯია, რა საოცარია ეს კარგა. ბებია სუნი ბუდობს, შიგდა კიდევ უამრავი წიგნი, სხვადასხვა წარწერები შვილიშვილებისათვის დაანდერძავი. აქ დაალაგებას თავს ვანებებ და წერილების კითხვა მიტაცებს, ფიქრიც გამიწყდა. ალბათ მხოლოდ ამ ჩანაწერებში მოძიებული წარსული სულიერი არქეოლოგია გაართლიანებს ოჯახურ მოზაიკას, თაობებს შორის გაწყვეტილ სიმების ტკივილს მაგზამინებს და ამ ტკივილით ერთხელ კიდევ გამოცოცხლებს. ტკივილი ხომ სიცოცხლის ნიშანია და მხოლოდ ამ სიცოცხლის ძალით ინკურნებდა. წარსაკითხი ბევრია, მაგრამ აქ ისეთ უნიკალურ ფურცლებს მივაგენ, მცირედ ჯერდები და ვაგრძელებ, რადგან დიდი განძი ვიპოვე. მემკვიდრეობა, რომელიც არავის დაუმტკიცებია, ჩემთვის და მაინც ჩემია. იოლად შეველევე, ყველას გაგიყოფთ, გაგიზიარებთ, მაინც არაფერი დამაკლდ. მანამდე კი კომუნიზმის გამარტება, შვიდობა, თანასწორობა, შრომა, მეგობრობა, თავისუფლება. ხო, ზიალენი, სინანული ლოცვა აკლია და ქრისტეს ათწლებად იქცევა. იცოდა ამ მის დამწერმა რატყული ეთქვა, იცოდა ადამიანების წყორვილი სიკეთისა და სიყვარულისათვის. ამიტომაც
ჭრა მაგრამ ცოტა ხნით დიდხანს ვერავიდე ჯეროსაც ავწოდა თავლეთის ბოდოს თუმცა ცოტა ხანი ეძახე შენ ბაბუას თაობა მთელი ცხოვრება ემსახურებოდა ერთხელ დაჯერებულ მაღალ იდეებს და ემსახურებოდა გულით წრფელად ბაბუა იმ უნიკალურ კომუნისტების რიცხვს ეკუთის ვინც სუფთა გულით ჩადგა მის სამსახურში დაასრად არ მოსვია ის ჭუჭე რაც მერე მოუყვა ცხოვრებას გავადრო და შვილები ნიღბებს ჩამოხსნიან მათ ხوارა ბელადებს ლენი ხარა ლენი ხურა ბოკლეთ ლენი ხარა ხურა მოგზარმა კუთხეში დააყედა ლენინი ოღონდ მართლა პატარა ცისფერ სახში ყველას აკვირებდა კუთხისკენ შეტრიალებული ლენინის დაგლეთ გადაბიძიეთ სიცილით გადმარტავდა დავსაჯეო ისეთი უპტიფარი აღმოჩნდა კუთხეშიც კი თითი ქონდა გაშვერილი და თავისას აჭერებდა რაღაც უცნაურად მოხდა მთელი მე-20 საუკუნე დაჟანგებული იდეების მსხრევას გადაყვა შვილებმა კარგად იცოდნენ რა არ უნდათ იცოდნენ მამების შეცდომები ეგ არის იმაში ვერ გაერკვნენ თვითონ რა უნდათ თავისუფლება და რელიგია ოვიდო მეტყვის მაგრამ ვერც ეგ თავისუფლება რომ ვერ გაიგეს რა იყო ასე აღმოჩნდით უცნაურ ვაკუუმში ძველი ნირი მოუშალეთ მშობლებს ახალი ვერაფერი შევთავაზეთ ჩვენი გავსაძიებელი საფიქრალი ვიღა მოიცლის ბაბუასთვის რა ქნას რასაც ემსახურა ტყუილი აღმოჩნდა რა იფიქროს რა დაიჯეროს რით შეივსოს ისეთა ცობოლის სული ასე ტყდება კავშირი თაობებს შორის პატარა უბისწით და კი საოცარი ლექსით გრძელდება ვინც გინდა იყო ჩემი მკითხალი კაცი ქალი თუ გასათხოვარი შენთან მაქვს ერთი ბესახვეწარი გთხოვ შემოსრულო ექსათხოვარი იყავი ტურფა იყავ უბრალო დიდარი ბძენი ხნე და ჭკვიანი მაგრამ ფიქრისგან არ განიშურო რომ შენ ხარ მხოლოდ ცხოვრების სიმართლე კონდეს სიყვარული გაგებდოს ვალად სამშობლო შენი მარად გახსოვდეს თუ გსურს რომ იყო ადამიანი აი ქვაა კუთხედით რწმენის გულის ფიცარზე ამოსვინინგებული ცხოვრების კრედო ისე მწარად რომ ჩაგვაფიქრებს მაინც რას ნიშნავს ადამიანი ეს ის ბილიკია ეპოქალური ნგრევების მტვერში ტაძრის კარამდე რომ მიიღოს 80 წელს ბიჭანებულ ბაბუას მთავარ საძიებელს აპოვნინებს და მის ყუდროს ალვანაში დედის დანასავით უგალობებს ფალაშებს ომი ახალმა თაობებად დიდხანს ვერ დაივიწყეს და ერთადერთი რაც მამებს შეუნახეს 9 მაისის ეიმი იყო მუდამ ნოსტალგიურია ეს დღე ალბათ ეს ერთადერთი დღეა როცა მახუცი ჩინმედლები დამშვენებული მშობლების დანახვაზე შვილები გაწყვეტილი სიმების ტკივილს იხსენებენ აბოხი ავიწყდება წარსულზე ფიქრობდნენ ასე ჩვეულებრივ 9 მაისს ბიძიან პარლამენტში წაიყვანა ბაბუა თვითონ იქ მუშაობს წელების მანძილზე მერი თოვანებული იყო ბაბუა ჟვანია პირადად ველაპარაკაო ის ვერ წარმოედგინა ბიძიას ნაცნობებით რომ გამოემცნაურა ზურა ბიძიასაც მეტი რა უნდოდა ადგანდა ბაბუასა და ჟვანიას ფოტო კალენდარზე დააბეჭდიდა ახლა მთელი საქართველო გიცნობს ცას იყო წეული ორივე ოთახში დააკიდიდა საამაყო კალენდარი მერე ეს კალენდარი ქვიში საათად იქცა თვეები და დღეები დავთვალა დასასრულს უკანასკნელად რომ გადავედი რა თქმა უნდა ვერ ხვდებოდი რომ უკანასკნელად ვხედავდი ცოტა ღვინო ჩამომისხა და ჩვენი ბებიის შესაძლებელი საოცრად წარმოდგა იმავე ღამეს ის როგორც ველი ჯარისკაცი მარტო შეხვდება დასასრულს მოცელივით ხურბოხტილი შეხვდება უფალ შეხვდება დიდი ძიების და მონატრების შემდეგ ნაბრძოლი გამარჯვებული მლოცველი და მონანული მე კი ხალხ მიმყრია მისი საოცარი აღსარება პარადოქსია აღსარებაც დოკუმენტალური განძი მეთქი რომ ამბობდი
თქვენი არ ვიცით სხვა სიმდიდრე არ მინდა გული გამიჩქა სული გაივსო დაბურდა და ისე ვლოცა გაოდნოსანაო გადაცალებულთა მონეთა და მხეველთა შენ და სადა იგი მოხედავს ნათელი პირისესენისა დამჩენდა შთამომავალ თმიეც დღეგრძელი მზიანი ნათელი თბილი შენი ლოცვითა და შენ მსახურებით სავსე მოგვიხარ ხსენეუფალო ბოლო ხანებში მარტოობა შემომიჯდა ეგებ ესეთ გენეტიკური იყოს დნმ-ით განპირობებული ბარათაშვილმა ვერა გაუგო იქნა ბუცხი ციკოჩხარტიშვილმა ახსნას ვალოდია ტაბატაძის ტყესვაფერე ნაცვლიშვილების ეზოს გალაქტიონის მამული ვაჩუკე და მაინც სტუბანი ვარ ყველგან მარტო ვერ დავესად პაულობსა და ჩემი მამული ამაღლების ტაძარში მამა დავით გადავეყარე შემთხვევით და გამომიმსდაურე დამლოცეთ მამაო მე იცით ეგებ გახსოვდეთ მე პაվել ლომიძის შვილიშვილი ვარ როგორ არა მაშინო გაახსენდა აწყდა სუფხამა თქვენ ალბათ არ იცით რა საინტერესო ადამიანი იყო პავლე მერე დამლოცა და დამშორდა წაწი და გამოვედი და ძალიან უცდაურად მოვიქეცი ტაქსი დავიჭირე და მოხატგორში წავედი ხო ბებიასა და ბაბუას საფლავზე უცნაურად იმიტომ რომ როგორც წესი სასაფლაოზე დედას და მამას მიყავად მაგალითად აღდგომის მეორე დღეს უთენია მაღვიძებს დედა კვერცხები და პასკა უკვე ჩალაგებული აქვს ბაღანაში ვსხდებით და ადრე გავდივართ მერე საცობში რომ არ აღმოჩნდეთ ახლა კი რავია ბა ერთი კოდაია ვიყიდე და სულ მარტო წავედი დღესი ძალიან ცხელოდა და უცებ მოიგრუბლა ია ბებია საფლავზე დავდე სანთლები ავადე შხაპუნა წვიმამ დასწყო ეს წვიმა ჩემი შვების წრემლებია თაობებს შორის გაწყვეტილ სიმებს წამობს ეს ყვავილები სიყვარულის ნაყოფი ახალ მეტაფი სიკურ კავშირებს ვაბავ სიკვდილზე კი არა სიცოცხლეზე ვწერ და თუ რამე სუნიებს სიცოცხლეს ეს მაისის წვიმით დასველებული მიწის უცნაური საამოსუნია მიწა ხომ დედა და ეს მიწა ეს ერთი გოჯი საფლავის მიწა ჩემი მიწა ჩემი პატარა დედამიწა